შინდეში გმირულად დაღუპულ ქართველ ჯარისკაცებზე ფილმის გადასაღებად მთავრობის სარეზერვო ფონდიდან 81384 ლარი გამოიყოფა. ცნობილი ბრიტანული გამოცემა The Guardian-ი ქართველი მზარეულის თიკო ტუსკაძის შესახებ ვრცელ სტატიას აქვეყნებს. ოსკაროსანი მსახიობი კომპანია ტრიუმფის სახე გახდა. 56 წლის ჯულიანა მური ქალის თეთრეულის რეკლამისთვის გადაიღეს. სამუშაო კვირის აქტიური დასაწყისით 11 სექტემბერი ორშაბათი დღე და მეტი ქალი პოლიტიკაში არაერთხელ გვიხსენებია ქალების ნარატივით 10 ქალი პოლიტიკოსი, რომლებიც მარტივად ათავსებენ სილამაზეს, ნიჭს და ძლიერ ხასიათს კარიერული წინსვლისთვის. გავიცნოთ რამდენიმე მათგანი. მარა კარპანია 40 წლის მარა, იტალიელი პოლიტიკოსი, ყოფილი მოდელი და ტელეწამყვანია. ის 2006 წელს იტალიის დეპუტატთა პალატაში აირჩიეს პარტიიდან წინ იტალია. 2008 წლის 8 მაისს კი სილვიო ბერლუსკონის მინისტრთა კაბინეტის წევრი გახდა. დაოჯახებული მარას კარიერა 2004 წელს დაიწყო და ქალთა უფლებების დაცვით გაითქვა. 2008 წელს სწორედ მისი ინიციატივით გავიდა კანონპროექტი პარლამენტში, რომლის მიხედვითაც პროსტიტუცია დანაშაულად ითვლება. მისი მეტსახელი ლამაზი მარა გახლავთ. შემდეგი პოლიტიკოსი და აქტიური ქალი კარმენ კასი, ესტონელი სუპერმოდელი, მსახიობი და პოლიტიკოსია. ის პარტია რესპუბლიკას წევრი და 2000 წელს ევროპარლამენტში წევრობის კანდიდატი გახლდათ. 2004 წელს კარმენი ესტონეთის მოჭადრაკეთა კავშირის პრეზიდენტად აირჩიეს. თვლის რომ ბავშვები აუცილებლად უნდა დაკავდნენ ჭადრაკით და პოპულარიზაციისთვის ძალას არ ზოგავს. ხელი შეუწყო ტალინში ჩატარებულიყო ჭადრაკის ოლიმპიადაც. კარმენი ამ თანამდებობას 2011 წლამდე იკავებდა, ამჟამად კი ისევ რჩება ჭადრაკის კავშირის წევრად. სეტრიდა გიგა ის ლამაზი და პოპულარული პოლიტიკოსია ლიბანში. სეტრიდა პოლიტიკაში 1994 წელს მოხვდა, როდესაც ლიბანში პარტიები დაიშალა. მისი მეუღლე დააპატიმრეს, ის 11 წელი იბრძოდა მეუღლის გასათავისუფლებლად, რასაც თან ახლდა პოლიტიკური დევნა და დაშინებაც. გამარჯვებას საბოლოოდ 2005 წელს მიაღწია. გავიცნოთ დედოფალი რანიაც, რანია ალ-აბდულა, იორდანიის მეფის აბდულა მეორის მეუღლე გახლავთ. 1995 წელს რანიამ არასამთავრობო ორგანიზაცია შექმნა, რომლის ფარგლებშიც დედოფალი დღემდე ეხმარება ქალებს ქვეყნის ეკონომიკურ ცხოვრებაში მონაწილეობის მისაღებად. რანიამ მხარს უჭერს ქალთა უფლებების დაცვას, დაიწყო ფართომასშტაბიანი კამპანია ბავშვთა ძალადობის წინააღმდეგ, დააარსა პირველი ცენტრი, სადაც მსხვერპლის რეაბილიტაცია და საზოგადოებაში რესოციალიზაცია ხდება. ქალების ნარატივით გავაგრძელებთ აქტიური ქალების გაცნობას. ბუნებრივია, მანამდე გავიგოთ დღევანდელი გადაცემის სტუმრების ვინაობა და რამდენიმე წამში საქართველოში მიმდინარე მოვლენებს გადავხედოთ. მორიგი სამუშაო კვირის საწყისი და სტუმრები ქალების ნარატივით. ნინო სუბელიანი, პიპიპი ცენტრის დამფუძნებელი და მარი შარაშიძე, საქმიან ქალთა გაერთიანების საერთაშორისო ურთიერთობების მენეჯერი. ეს ქალების ნარატივია. გვანცალ აღიძესთან ერთად. გამართულად ვიწყებთ უკვე საქართველოში მიმდინარე მოვლენებზე საუბარს. შინდიში გმირულად დაღუპულ ქართულ ჯარისკაცებზე ფილმის გადასაღებად მთავრობის სარეზერვო ფონდიდან 81384 ლარი გამოიყოფა 2008 წლის აგვისტოში. რუსეთ-საქართველოს ომის პერიოდში სოფელ შინდიში გმირულად დაღუპულ 17 ქართულ ჯარისკაცზე ფილმის შინდისის გადაღებისთვის მთავრობის სარეზერვო ფონდიდან, როგორც უკვე აღნიშნე, გამოიყოფა თანხა. მისდით მთავრობის სარეზერვო ფონდიდან საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტრო 81384 ლარს მიიღებს. მთავრობის განკარგულება, რომელიც ფილმის გადაღებისთვის თანხის გამოყოფას ითვალისწინებს, უკვე გამოქვეყნდა საკანონმდებლო მაცნეში. შინდისის გმირების შესახებ ფილმს რეჟისორი დიტო ცინცაძე იღებს. ირაკლი სოლომონაშვილის სცენარს 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომში რეალურად მომხდარი ამბავი უდევს საფუძვლად. ფილმის პროდიუსერია ედმონდ მინაშვილი. არსებული ინფორმაციით მთავარი გმირის როლს მერაბ ნინიძე შეასრულებს. მსახიობი კოტე თოლორაია გარდაიცვალა. ალბათ ქართულმა საზოგადოებამ შეიტყო ეს სამწუხარო ამბავი. ეს თემა არ გახლავთ და არ ჩდება პირდაპირ ჩვენს ფორმატში ქალების ნარატივი, თუმცა როგორც პროფესიონალმა მსახიობმა მსურს აღნიშნო, რომ კოტე თოლორაია მსახიობთა იმ გილდიის წარმომადგენელია, რომელთაც მთელი ეპოქა შექმნეს ქართულ კინემატოგრაფიაში და თეატრში. არ დაგიმალავთ, ეს ამბავი მომაკლდა შესაბამის და პროფილურ გადაცემებში სხვა არხებზე. TV Pirvelis და ჩვენი გუნდის სახელით უთანაგზნობთ ბატონი კოტე თოლორაიას ოჯახს და სამეკობროს. გადავინაცვლოთ უკვე ხორვატიაში უკვე 25 წელი ტარდება ერთწუთიანი ფილმების ფესტივალი. წელს ფესტივალის ოქროს მედლის მფლობელი 26 წლის ქართველი რეჟისორი ელენე სებისკვერაძე გახდა ანიმაციური ფილმით პატარა ხოჭო. კონკურსის ფარგლებში 450 სხვადასხვა ქვეყნის საკონკურსო ნამუშევრიდან 60 ფილმი შეირჩა, რომელთაგან ქართველი რეჟისორის ნამუშევარი საუკეთესოდ აღიარეს. ფესტივალი 7 სექტემბერს დაიწყო და დასრულდა კიდეც. განათლებით არქიტექტორი ელენე სებისკვერაძე 3 წელია უკვე რაც ანიმაციაში მუშაობს. ამ ფესტივალზე ის ორგანიზატორებმა მიიწვიეს. ელენე
ფილმის რეჟისორი და სცენარისტი გახლავთ, ასე რომ წარმატებები მას აუცილებლად მოვიკითხავთ უკვე მომდევნო აქტივობებს მის ხარჯზე. ცნობილი ბრიტანული გამოცემა The Guardian-ი ქართველი მზარეულის თიკო ტუსკაძის შესახებ ვრცელ სტატიას აქვეყნებს. სტატიაში საუბარია მზარეულის ისტორიაზე. თიკო ქართული სამზარეულოს წარსადგენად ლონდონში წავიდა, სადაც რესტორანი პატარა საქართველო გახსნა. თავდაპირველად მან სახელი ნიგელა ლოვსონის სახელობის ფესტივალზე გაითქვა, სადაც წარდგენილი ჰქონდა ბავშვობის საყვარელი საჭმელი, მამი და ნანას ხაჭაპური. The Guardian-ი საკუთარ ემოციებზე წერს ქართული სამზარეულოს დაგემოვნებისას, სხვა შორის სტატიაში ნათქვამია, რომ ხაჭაპური ოქროს შუალედია პიცასა და ყველის ტოსტს შორის. ტუსკაძემ საკუთარი წიგნიც გამოსცა, რომელსაც სუფრა ჰქვია, წიგნში თავმოყრილია მისი ბავშვობის რეცეპტები, ისტორიები ოჯახის შესახებ და ფოტოები. სასაცილოა ის, რომ ჩვენ ისეთ უბანში ვცხოვრობთ, სადაც მეზობლებს ერთმანეთთან ძალიან მჭიდრო ურთიერთობა აქვს. ერთმანეთის სახლებში თავისუფლად დადიან და ხშირად ერთად ვახშმობენ. ეს ყოველთვის ბავშვობას მახსენებს. ჩემმა მეგობარმა, რომელიც აგრეთვე ლონდონში ცხოვრობს, ერთხელ მითხრა, რომ იგი თავის მეზობლებს არ იცნობს, მაგრამ როდესაც ჩვენთან მოდის, თავს ისე გრძნობს, თითქოს საქართველოში იყოს, აღნიშნავს ტუსკაძე The Guardian-თან. 22 წლის ტოპ მოდელი და ვიქტორია სიკრეტის ანგელოზე ჯიჯი ჰადიდი ყოველთვის თაყვანისმცემლების ყურადღების ცენტრშია და მეთანხმებით ამჯერად ინსტაგრამზე გამოქვეყნებული მისი ერთ-ერთი ფოტო ქართველებისთვის გახდა საინტერესო, რადგან ჯიჯის დიზაინერ თამუნა ინგოროყვა შემოდგომის კოლექციიდან თეთრი კომბინეზონი აცვია. თამუნა ინგოროყვა საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი და გემოვნებიანი დიზაინერია. მის კოლექციები ყოველთვის კეთილშობილური ქალური სტილით გამოირჩევა. ამაშიც დამეთანხმებით, იგი არა მარტო საღამოს დახვეწილ კაბებს ქმნის, არამედ ყოველდღიურ სამოსზეც მუშაობს. ცოტა ხნის წინ თამუნა ინგოროყვას კაბაში გამოჩნდა ჰოლანდიელი მოდელი, ასევე დოუცენ კრუსი, ხოლო ივლისში ინგოროყვას კაბა საკუთარი ქორწილისთვის შეერჩია ლიტვური წარმოშობის ცნობილმა ფოტომოდელმა ედიტა ვილკევიჩუტემ. მაშასე კიდევ მორიგი საინტერესო და მნიშვნელოვანი ინფორმაცია ყველაზე გემოვნებიანი იაპონელებისა თუ ტურისტების თავშეყრის ადგილი და ქუჩა, სადაც მსოფლიოში ყველაზე ორიგინალური შენობებია აღმართული. შოპინგის მოყვარულებისთვის 64, მოდის მიმდევრებისთვის კი პოდიუმი ტოკიოში. იმოტე სანდოს ქუჩაზე ინაცვლებს. დეტალები ყველაზე გლამურული უბნის შესახებ ნახოთ მარიამ ადამიანის სიუჟეტში. მოდური ადამიანები ტოკიოში სწორედ ამ ქუჩაზე ომოტე სანდოზე იკრიბებიან. აქ გაცილებით უფრო მეტ უცხოელ ვიზიტორს შეხვდებით, ვიდრე თავად იაპონელს. ომოტე სანდო ეს ტოკიოს დასავლეთით მდებარე უძველესისა და თანამედროვე კულტურულ-ტექნოლოგიური ელემენტების სინთეზით შექმნილი რაიონია, რომელიც მსოფლიოში ცნობილი თითქმის ყველა წამყვანი დიზაინერის მაღაზიას, 6 დიდ სავაჭრო ცენტრს, ძვირადღირებულ მანქანებსა და მოდის მოყვარულებს აერთიანებს. თუმცა მიუხედავად ამისა, ქუჩის განსაკუთრებულობა არა თავად ბრენდებში, არამედ მათი მაღაზიის უნიკალურ და ორიგინალურ არქიტექტურაშია. ამიტომაც ტოკიოში შოპინგი რომ ხელოვნებასთანაა გაიგივებული, ყველაზე კარგად სწორედ ამ ქუჩაზე იგრძნობა, სადაც ერთმანეთში არეული თანამედროვე და ვინტაჟური სტილი, ხოლო მაღალი მოდის ტანისამოსის გარდა აქ ასევე იაპონელ დიზაინერებსაც შეხვდებით, რომლებიც ტრადიციულ კიმონოებთან ერთად მსოფლიოში ყველაზე უცნაურ აქსესუარებს ამზადებენ. ომოტე სანდოზე ორიგინალურ შენობებს შორის სახელდება ჰუგო ბოსის მაღაზია, რომელიც 8 სართულს აერთიანებს და ვიზუალურად ქვიშის საათის ფორმა აქვს. ასევე ცნობილია დიორის შენობაც თავისი უზარმაზარი გამჭვირვალე მინებითა და დახვეწილი ინფრასტრუქტურით. გარდა ამისა შეხვდებით ვალენტინოს, პრადას, ლუი ვიტონის, სენტ ლორანისა და კიდევ არაერთი დიზაინერის გიგანტურ შენობას, რომლებიც შოპინგის მოყვარულებისათვის ნამდვილი სამოთხეა. თუმცა ასტრონომიული ფასების მიუხედავად ტოკიოს ერთ-ერთი ყველაზე კოლორიტული უბანი ნამდვილად ის ადგილია, სადაც ოცნება ფრთებს ისხავს და რომელიც ერთხელ მაინც უნდა ნახო, რომ სიცოცხლე უკეთესად შეიგრძნო. სახლში ჩამოსულმა კი უფრო მეტი გააკეთა იმისათვის, რომ ტოკიოში კიდევ ერთხელ დაბრუნდე. მადლობა მარიამ საინტერესო სიუჟეტისთვის. 15 სექტემბერს კი თბილისში გლობალური ბიზნეს ფორუმი 2017 გაიმართება თემაზე 21 საუკუნის გამოწვევები ბიზნესში. ფორუმი საქმიან ქალთა გაერთიანების ორგანიზებით ჩატარდება და უმასპინძლებს 200-ზე მეტ ქართველ და უცხოელ დელეგატს. თემაზე სასაუბროდ საქმიან ქალთა გაერთიანების საერთაშორისო ურთიერთობების მენეჯერი მარი შარაშიძე. სტუმრა მარი, მოგესალმებით. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის და დროის გამონახვისთვის ამ აქტიურ სამუშაო სამზადის პროცესში. შეიძლება ასე ვთქვას. მადლობა გვანცა, მადლობა მოწვევისთვის. მადლობა თქვენ. რას ემსახურება აღნიშნული ფორუმი?
ფორუმი და რა მოლოდინები გაქვთ პირველ რიგში განვიხილოთ ეს მე. ფორუმი არის გლობალური, მოლოდინი გვაქვს ის, რომ უკვე ვიცით, შეგვიძლია ვთქვათ, რომ 16 ქვეყანა ერთვება, რაც პირველი ფორუმისთვის საკმაოდ კარგი არის. მასშტაბურია, გვეყოლება სპიკერები 8 სხვადასხვა ქვეყნიდან. 200-ზე მეტი ქართველი და უცხოელი დელეგატი, როგორც უკვე აღნიშნე. ვინ იქნებიან მომხსენებლები გლობალურ ბიზნეს ფორუმზე? მომხსენებლები იქნებიან როგორც ქართველები, ასევე უცხოელები, თუმცა ძირითადად იქნებიან უცხოელები. ქართველი მომხსენებლებიდან იქნება ქეთევან ბოჭორიშვილი, იქნება სიტყვით პირველ ნაწილში მთავრობა, რომელიც საქართველოს წარადგენენ და შემდეგ უკვე უცხოელები შემოგვიერთდებიან. დიახ, ანუ ერთი ნაწილი იქნება ის, რომ საქართველოს საინვესტიციო გარემო გავაცნოთ მაქსიმალურად, რაც მიმზიდველია, ყველაფერი მოვასმენინოთ და ვანახოთ უცხოელებს და მეორე იქნება ის, რომ მათი გამოცდილება გლობალური ჩამოვიტანოთ ჩვენი ქართველი ბიზნესში მოღვაწე ქალბატონებისთვის, თუმცა არა მხოლოდ ქალბატონებისთვის დასწრება. ეს კომუნიკაცია ძალიან მნიშვნელოვანია, სწორედ ეს კომუნიკაცია რო შედგება, ერთგვარი ჰაბია შეიძლება ასე ითქვას. მომხსენებელთა ჩამონათვალში იქნება ჩინეთიდან მოწვეული სტუმარი, ჯესიკა ლამი. ჩინეთზე ჩვენ კიდევ ვისაუბრებთ. მარი აუცილებლად თანაც ვრცლად, რომელიც Forbes-ის სიაშიც გვხვდება. როგორც ვიცი, ტექნოლოგიების კუთხით. კი ბატონო, როგორი იყო მოლაპარაკების პროცესი და საინტერესოა თანხმობა და რეაქცია უცხოელების ის რამ ნეტვორკინგის, ანუ საერთაშორისო კავშირების არსებობა ძალიან მნიშვნელოვანია ამ ჩვენ დროში, განსაკუთრებით ბიზნესში. ჩვენ ამ მთელ პროცესში დაგვეხმარა სწორედ ეს ქსელების წევრობა, რისი წევრიც არის საქმიან ქალთა გაერთიანება, ასევე პირადი კავშირები, რომლებიც ჩვენ სხვადასხვა ქალბატონებმა სხვადასხვა ქვეყანაში ჩვენით ავაშენეთ. ანუ ჯესიკა ის შემთხვევა, როდესაც ჩინეთი ჩემი იქ მოღვაწეობა მოღვაწეობა დიახ მაშინ გავიცანი ჯესიკა მაშინ მე საშუალება მომეცა ჯესიკას დაარსების სტარტაპის დაარსების დღიდან დღემდე მენახა რას დანახა მან როგორც პიროვნებამ ქალბატონმა ასევე მისმა ბიზნესმა და 500%-იანი ზრდა ერთ წელიწადში სტარტაპისთვის ისე რომ Apple-მა შენი პროდუქტი მთელი ჩინეთის მასშტაბით ყველა მაღაზიაში მოწვევით დადოს ეს ძალიან დიდი მიღწევა არის აბსოლუტურად გეთანხმებით მას თქვენ დაუკავშირდით პირადად და კომუნიკაციის ხარჯზე თუმცა ეს არ იყო მეორე მხარეა ის რომ ჩვენთანაც ძალიან მნიშვნელოვანია ჰაერის დაბინძურება იმდენად ახალი ამ თემა არის და ძალიან მნიშვნელოვანი დიახ აქტუალური ვფიქრობ ეს ძალიან საინტერესო ეს მეჩი იყო რომ ჯესიკა არა მხოლოდ როგორც ქალბატონების მხარდამჭერი არამედ როგორც იმ პროდუქტის შემქმნელი რომელიც საქართველოსაც ჭირდება შეიძლება. რა შექმნით? რა პროდუქტი შექმნით თქვენ 4 წლის განმავლობაში ჩინეთში? საინტერესოა სწორედ თქვენი გამოცდილება, იმიტომ რომ სწორედ ქალთა ორგანიზაციაში მუშაობდით, როგორც ვიცი, სწორედ ქალთა გაძლიერების კუთხით, რამდენად აქტიურები არიან ჩინელი ქალები? ჩინეთმა თავისი ცოტა ჩაკეტილი ეკონომიკით, უცხოელი პროფესიონალები, რომლებიც იქ ცხოვრობენ და მუშაობენ, უფრო მეტად დაახლოვა ერთმანეთს, ის რომ ძალიან ბევრი სირთულე გაქვს იქ ყოველდღიურ მუშაობაში და განსაკუთრებით საქმის კეთებაში მეტად გაახლოვებს უცხოელებთან. ანუ იმდენად დიდი საჭიროება და მოთხოვნა აღმოჩნდა, რომ იყო ინფორმაციის გაცვლის ერთმანეთის დახმარების. აი ამის საფუძველზე რამოდენიმე ადამიანმა შევქმნით პეკინის ქალთა ქსელი. დავიწყეთ ჩვეულებრივი შეკრებებით, ამაზე საუბრით და 2 წლის განმავლობაში 2500 წევრი არის უკვე. უკვე 2500 წევრია გაერთიანებული. დიახ. და ახლა მოქმედია, აგრძელებს მუშაობას. მოქმედია კი, ეს არის ძალიან მოქნილი ორგანიზაცია. შენ თუ ხარ დღეს იქ და შენ რაღაც დროს მზად ხარ დაუთმო ამ საქმეს, შენ შეგიძლია ძალიან მარტივად გახდე მის წევრი და აქტიური როლიც აიღო. რამდენი ადამიანი იყავით საწყის ეტაპზე ორგანიზატორი? 12 ადამიანი. სხვადასხვა ქვეყნიდან. დიახ, სხვადასხვა. ძალიან მნიშვნელოვანია, თქვენ ალბათ დაბრუნდებით კიდევ ჩინეთში და მოიკითხავთ შედეგებს, რაც თქვენ ხდება იქ. დიახ, აქტიურად ვარ ხაზზე. ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი საქმე გასაკეთებელი. როგორ უნდა გავხდეთ საერთაშორისო ქსელის წევრი, ასე დავარქვათ და როგორ უნდა მოხვდეთ ფორუმზე? წევრობა ყველასთვის ხელმისაწვდომია, ანუ ორგანიზაცია 2 წელია უკვე არსებობს, თუმცა ეს ფორუმი არის პირველი დიდი პროექტი, რასაც ხელი მოკიდა გაერთიანებამ. წევრობისთვის არ არის დიდი მოთხოვნები, ძალიან მარტივად შეუძლიათ დაგვიკავშირდნენ ქართულ ორგანიზაციებს და არა მხოლოდ ქართულს. ხოლო ფორუმზე დასწრება. ფორუმზე მონაწილეობა შეუძლიათ წარმატებულ სტარტაპებსაც და მათთვის
შეღავათიანი ნახევარი ფასი არის, ამასაც ვითვალისწინებთ. ბიზნესებს, მთავრობის წარმომადგენლებსაც, უცხოელებსაც, ან ნებისმიერ ადამიანს, რომელსაც აქვს ინტერესი, ერთი რომ დამყაროს ბიზნეს კომუნიკაცია, ახალი პარტნიორობა ადგილობრივი და 16 სხვადასხვა ქვეყანასთან, ასევე მათი ძალიან მნიშვნელოვანია რომ დიახ ისინი უჭერდნენ მხარს ქალების ძალიან მნიშვნელოვანია აბსოლუტურად გითხრებით აქტიურობა როგორია მარი საინტერესოა რამდენად აქტიურობენ ამსრე საზოგადოება უკვე არის თუ არა ადგილები იმიტომ რომ უკვე გვიახლოვდება ფორუმის თარიღი 15 სექტემბერი კიდევ ერთხელ უნდა აღვნიშნო რამდენად აქტიურობენ აქტიურობენ იცით რა საქართველოში უფრო იყო სირთულეებთან დაკავშირებული იმიტომ რომ აი ეს თემა მარტო ქალი ერთი სიტყვა ცვლის მთლიანად ფორუმის ხასიათს ანუ მეტად ეჭვის თვალით უყურებენ უბრალოდ ეშინიათ აი კიდევ გავართ ამ პრობლემის წინ ესე იგი გარკვეულწილად კი მაგრამ უკვე იმდენად დიდია ჩვენი მხარდამჭერები ჩვენი პარტნიორები უკვე ეს თამამად გაძლევს იმის თქმის საშუალებას რომ იცით აი ეს არის ჩვენი მხარდამჭერი ეს მხოლოდ ქალს არ უჭერს ხალხს ეს ყველასთვის და ქალების ნარატივის პლატფორმაც სწორედ ამისთვისაა შექმნილი და კიდევ უფრო ხმამაღლა და შეიძლება ითქვას აქტიურად ვისაუბრებთ ამ თემებთან დაკავშირებით ორგანიზაცია საქმიან ქალთა გაერთიანება მოვედით უკვე აქ რამდენი ხანია რაც არსებობს და რა პროექტებითაა დახუნძლული ამდენი ხნის განმავლობაში 2 წლის წინ დაარსდა მისი დამფუძნებელი ეკატერინე მაისურაძე თვითონ გახლავთ ის ქალბატონი რომელიც 12 წლის განმავლობაში არის აქტიურად ბიზნესში და არ მხოლოდ ადგილ საქართველოში არამედ გლობალურად ის ძალიან ბევრ ფორუმს კონფერენციას ესწრება და უამრავი საერთაშორისო ქსელის წევრი არის ქალების მიმართულებითაც ამიტომ პროექტის იდეა, ამ ფორუმის იდეა იყო ის, რომ საქართველოში, როდესაც ძალიან ბევრი ორგანიზაცია არის, ბევრი ასოციაცია, ბევრი კარგი რაღაცები კეთდება, უბრალოდ ეს ერთიან სახეს არ ატარებს, ანუ არ არის ინფორმაცია ყველასთვის, დიახ, მასშტაბური არ არის. და თუ გინდა გლობალურ საქმეზე გახვიდე და ანუ სხვადასხვა ქვეყნებიდან მიიღო მასშტაბურად სარგებელი, ამიტომ შენ გჭირდება, რომ შენი ქვეყანა რაც შეიძლება მალე გაერთიანო. ამიტომ იდეა ეს იყო. კი, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს კონდეს საერთაშორისო კონტაქტები თუ გინდა რომ შენი ბიზნესი თუნდაც გახდა ეს გლობალური გაიტანო ექსპორტზე ეს არ კმარა მხოლოდ ქართული ადგილობრივი რა იქნება თქვენი გაერთიანების მორიგი ნაბიჯი მარი მორიგი ნაბიჯი იქნება ის რომ რაც შეიძლება მეტი ბიზნესი მოვიწიოთ რომ გაერთიანდენ ჩვენთან იმიტომ პირველი ნაბიჯი რომ გავხდეთ მასშტაბურები ადგილზე შემდგომ ძალიან დიდი იმედი გვაქვს საერთაშორისო მხარდამჭერების და პარტნიორების იმიტომ რომ როგორც ახლა ფორუმის ორგანიზებაში გვეხმარებიან ისე მეტად უფრო თვითონ ფორუმზე მუშაობის პროცესში ძალიან ბევრი შემოვიამხანაგეთ ბევრი ასეთი ორგანიზაცია დიახ ამიტომ ძალიან თამამად და იმედიანად ვართ. მორიგ ნაბიჯებზე თავად ფიქრობთ, ბუნებრივია. კიდევ ერთხელ აღვნიშნოთ, როდის სად გაიმართება ფორუმი, აინტერესებს მაყურებელს დარწმუნებული ვარ და რამდენად მნიშვნელოვანია ეს ფორუმი და გახდება თუ არა ყოველწლიური, ესეც მნიშვნელოვანი საკითხია. მე ვფიქრობ, რომ უნდა გახდეს ტრადიციული მარი. ფორუმი იქნება 15 სექტემბერს სასტუმრო ბილტმორში, დილის 9 საათზე დაიწყება რეგისტრაცია, საღამოს 7 საათამდე არის საქმიანი ნაწილი, ხოლო საღამოს იქნება გალავახშამი. მეორე დღესაც გაქვთ. მეორე დღეს არის უცხოელი დელეგატებისთვის ტურები, გასვლითი ტურები, რომ მაქსიმალურად გავასინჯოთ და ვაჩვენოთ ის რაც აქედან უნდა წაიღო, მაგალითად ღვინო, რაც ძალიან გვინდა რა უკვე ჩასმული არის ეს ის ნაწილია, რომლის გარეშეც ვერ ძალიან დიდი მადლობა მარი მობრძანებისთვის და საინტერესო ფორუმის შედეგებსაც აუცილებლად განვიხილავთ უკვე ქალების ნარატივის სერიალში დარწმუნებული ვარ ამაში. მარი შარაშიძე, საქმიან ქალთა გაერთიანების საერთაშორისო ურთიერთობების მენეჯერი სტუმრობდა. გადაცემას ქალების ნარატივი, რომელსაც კვლავ დაველოდებით ჩვენ სერიალში, ამაში აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ. ამ კონკრეტულ მიმართულებაში მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ ბრუნდებით უცხოეთში გაიმთავრებული მოვლენებით და საინტერესო სტუმართან ერთად მორიგ საინტერესო თემებზე სასაუბროთ და გავლით.